Red Bull-ის ქუჩის კალათბურთის ცნობილი ჩემპიონატი საქართველოში უკვე მესამე წელია რაც ტარდება. შესარჩევი ტურები ბათუმში, ქუთაისში და თბილისში გაიმართა. საქართველოს ფინალი კი 21 ივნის ახალციხეში ჩატარდა. ახალციხის ციხემ ქუჩის კალათბურთის ჩემპიონატს უკვე მეორე დუმას პინძლა. Red Bull-ი უკვე მესამე დაატარებს ამ ჩემპიონატს საქართველოში. მონაწილეობათა რიცხვი ყოველ წელს იზრდებოდა. წელს საქართველოს ყველა რეგიონში ჩატარდა შესარჩევი კონკურსი და შეირჩა 64 საუკეთესო მოთამაშე. შეჯიბრში ერთმანეთს 64 მონაწილე შეხვდა. აქედან ერთი გოგო იყო, რომელსაც მოგების იმედი ნაკლებად ჰქონდა, თუმცა პრესტიჟულ ჩემპიონატში მონაწილეობა სიამოვნებით მიიღო. ჩემთვის როგორც ერთადერთი გოგოსთვის რთულია ნამდვილად მონაწილეობა მიიღო ამ დებიჩთან, თუმცა გარკვეული მომენტია სიამოვნების, რომ ერთი რომ ხარ და რაღაც თან გითმობენ ბიჭები ცოტა. გამარჯვების იმედი არ მქონდა რა თქმა უნდა, თუმცა სიამოვნებისთვის ნამდვილად ღირდა მონაწილეობის მიღება. ფინალში ერთმანეთს შარშანდელი გამარჯვებული ვახტანგ ქადარია და მიხეილ ჭოჭუა დაუპირისპირდნენ. ორივე კალათბურთელი ამბობს, რომ თამაში დაძაბული იყო. საბოლოოდ კი 2014 წლის გამარჯვებული ისევ ვახტანგ ქადარია გახდა, რომელიც ტაივანში მსოფლიო ფინალზე გაემგზავრება. ქართველი ფინალისტი სამასანას კუნძულზე მსოფლიოს 25 ქვეყნის გამარჯვებულთან ერთად იბრძოლებს. გართული თამაში იყო ფინალამდე. ფინალამდე ორი ოვერტაიმი ვითამაშე, ძალიან დაგრული ვიყავი. არ მეგონა თუ ფინალსაც მოვიგეთ, მაგრამ ბოლომდე დავიხარჯე და ფინალის მოვიგე და ძალიან ბედნიერი ორი მეორეჯერ მოვიგე ზედიზე. ძალიან რთული იყო, რადგან მაღალ მოთამაშეს არ ვითვლები, ძლიერ მოთამაშეებთან მიწევდა თამაში, მაღალ ტანად მოთამაშეებთან, ძლიერ მოთამაშეებთან და გამოვიდა ისე, რომ გამიმართლა. ცოტა ჩემი წვლილი ჩავდე და ფინალამდე მოვედი. აქ უკვე ტრობა ზალა არ მეყო.